იყო მწერალი რთული საქმეა, მაგრამ წერდე ბავშვებისთვის ორმაგად რთულია და უდიდეს მონდომებას, ფანტაზიას და სიყვარულს მოითხოვს. თუმცა საბავშვო მწერალს მარიამ წიკლაურს ამ საკითხზე განსხვავებული შეხედულება აქვს. იცით რა, ურთულესი დარგია, მაგრამ როგორ გითხრათ, ეს არ არის სატანჯველი შრომა ჩემთვის პირადად და მე ვთვლი, რომ ჩემი კოლეგებისთვისაც ყველაზე პოზიტიური შემოქმედებით შრომაში არის ბავშვებისთვის წერა. ეხლა თუ თეორიულად ესე ვიტყვით, რა თქმა უნდა ამ დარგს ცოდნა უნდა, ყველაფერი რასაც მოინდომებ ბავშვისათვის არის წერება. ვერ დაწერ, ვერ შესთავაზებ. უნდა იყოს შენ თვითონვე მეთქი, ალბათ ვამბობ, ალბათ შინაგანად ჩვენში უნდა ცხოვრობდეს ბავშვი. უნდა შეგეძლო სამყაროსთან გახსნილი ურთიერთობა. ჩემთვის მაგალითად საბავშვო მწერალი მარტო ის კი არ არის, ვისაც ძალიან უყვარს ბავშვები. ჩემთვის საბავშვო მწერალი არის ადამიანი, რომელიც ბავშვებს, არამხოლოდ ბავშვებს, არამედ ზოგადად მკითხველს, დიდ მკითხველსაც გაცილებით მეტ სიხარულს ჩუქნის სამყაროსთან ურთიერთობის, ადამიანური ურთიერთობების, რა ვიცი, ყველაფერში ეძებს რაღაცა ნათელს, თითქოს ძალიან ბევრი მზია საბავშვო ლიტერატურაში, ის რაც მაგალითად სადიდოში რისი უფლებასაც აძლევს შენ თავს, ხო, საბავშვოში ფრთხილად ხარ, აქ აუცილებლად კეთილმა უნდა გაიმარჯვოს ბოროტზე, აქ არ უნდა იყოს დამარცხებული, აქ არ უნდა იყოს ვინმე, ვისაც აი დასცინებ ან რაღაცა, აქ ყველაფერი, ყველა უნდა გიყვარდეს და ყველაფერი და ყველაფერზე უნდა შეგეძლოს წერა. სწორედ ასე წერს ყველაფერზე, აცოცხლებს ყველა საგანსათუ მოვლენას. კიდევ უფრო აფერადებს ბავშვურ სამყაროს თავისი სახალისო ლექსებით. წლებია თავისი ლექსების კრებულის გამოცემის სურვილი ჰქონდა. ამ სურვილით დაიწყო წიგნის მხიარული რეცეპტების გამოცემის თავდაყირა ისტორია და ამ წამოწყების ემბლემადაც ხეზე თავდაყირა დაკიდებული პეპი გრძელი წინ დააირჩიეს. ფეისბუქზე, სოციალურ ქსელში ერთხელ მახსოვს, ეი დავით შივლე, რომ ძალიან მინდა მეთქი რაღაც ესეთი დიდი საბავშვო კრებული მქონდეს და რა გავაკეთო არ ვიცი თქო, და ერთ-ერთი უცნობი ქალბატონი თამარ მინდორაშვილი შემომეხმიანა იდეით, რომ ხომ არ შეგვეკრიბა წიგნისთვის თანხა, წინასწარ. ხო და ძალიან რაღაცა მომერიდა, არა მეთქი, ესე ვერ შევაწუხებ, ვერ ავის, რომ ვერ, მაგრამ ნუ მაინც ვიფიქრეთო და მე რაღაც ისე აგორდა ეს ფიქრი, რომ მთელი მარკეტინგული გათვლა გავაკეთეთ იმაზე, რომ წიგნი ჯერ გავყიდეთ, ანუ გამოვიანგარიშეთ დაახლოებით რა ეღირებოდა ისეთი წიგნი იმხელა ფერადი ბეჭდით, რაც მინდოდა რომ ქონოდა, და მისი სავარაუდო ფასი, სამაღაზიო ფასი, თქვით შენატანის, შენატანად დავასახელეთ, 20 ლარი. ხო და თუ ვინმე გადაიხდიდა ამ თანხას, მას ექნებოდა საბანკო ქვითარი, ბუნებრივია, ეს თანხა ჩვენ ხელზე არ უნდა აგვეღო. ამის შემდეგ დაიწყო წიგნის გამოცემის თამაში. წიგნი მინდა, წიგნი მიყიდე, წინასწარ მყიდველი, ციკლაური მარიამი. ინიციალება წმმ დაბადა ახალი Facebook ქვეყანა, წმლანდია, რომელმაც საზოგადოების ყურადღება მალე მიიპყრო და წიგნის გამოცემისთვის წამოწყებული თამაში უფრო საინტერესო გახადა. ძალიან მარტივად თავისთავად გამოვიდა ყველაფერი Facebook-ზე, გავხსენით საჯარო ჯგუფში, ჩავამატეთ ჩვენი მეგობრები, მეგობრების მეგობრები, ხალხი, რომელსაც მარიამ ციკლაური უყვარდა და ხალხი, რომელსაც ეს იდეა მოეწონა და აიტაცა. ჯგუფში 1400-მდე ადამიანია და ბოლო დღეებში საკმაოდ დაემატა, რაც წიგნი გამოიცა. ალბათ გამოცემა, რომ ესე პრეზენტაცია, რომ ესე წარმატებით ჩაიარა, მაგანაც მოქმედა და დავიწყეთ ინფორმაციის გავრცელება და თავისთავად მეგრე აეწყო ისე, რომ ძალიან ბევრი ხალხი დაინტერესდა და რაღაც ორ კვირაში უკვე გავლილი ჰქონდა ნახევარი თანხა, უკვე შეგროვებული ჰქონდა და ლამაზად ილუსტრირებულმა წიგნმა მალე მიიპყრო როგორც საზოგადოების, ასევე გამომცემლობა სეზანის ყურადღება და წმლანდიელების გარდა ამ წიგნის შეძენა ახლა უკვე ყველას შეუძლია. როგორც ავტორი ამბობს, თემატურად დაყოფილი წიგნი ასაკობრივადაც იყოფა და ბავშვებს მათთვის საინტერესო სამყაროს აღმოჩენა სპირდება. ჩაიხედავთ ამ წიგნის სარჩევში, რომელსაც ჩვენ ლექსების ყულაბა დავარქვით.
და ამიტომ ცოტა ვიორიგინალურად. აი ნახავთ რომ აქ არის პირველი თავი ამბები ყველაზე პატარებისთვის. მერია ზღაპრების, დევებისა და დევების შვილების ამბები. აქ უკვე ფოლკლორული მასალა არის. მერი არის ტყეების, მინდვრების, მდინარეებისა და ზღვების ამბები. არის ქალაქების, სოფლების, სახლებისა და ქუჩების ამბები. წელიწადის დროების, დღეებისა და საათების ამბები. არის ამბები შობისა და ანგელოზებისა, ამბები მხიარული რეცეპტებისა, ამბები დედიკოებისა და ტკბილი ძილისა და ერთი თავი არის თარგმანები და ჰქვია ასე სხვა ქვეყნებისა და სხვა ბავშვების ამბები. აი ამ თემატიკაში, ამ თავებში არის განთავსებული ძირითადი ნაწილი. მე არ ვამბობ, რომ ეს ყველაფერია, რაც გამიკეთებია ამ წლების განმავლობაში და შემიქმნია, მაგრამ მაინც არის საუკეთესო ნაწილი არჩეული. წმლანდის მოქალაქეებმა კი თამაშით დაწყებული საქმე ღირსეულად გააგრძელეს და წიგნის გამოცემასთან ერთად ქველმოქმედებასაც შეეჭიდნენ. წმლანდელებმა გადაწყვიტეს, რომ წიგნები არა მხოლოდ თავისთვის შეეძინათ, ან საკუთარი შვილიშვილებისთვის და შვილებისთვის, არამედ იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ ქონდათ საშუალება ამ წიგნის შეძენის, ან ეჩუქებინათ თავისთვის ძვირფასი ადამიანებისთვის და თვითონ პრეზენტაციაზეც გუდამაყრის სკოლას, მარნეულის სკოლას, ფერეიდნელ ქართველებს გადავეცით წიგნები და ახლა ჩვენ თითქმის ყველას ძირითად ნაწილს, ვინც აქტიურად ვიყავით ჩართულები, გვაქვს ისეთი წიგნები, რომელსაც დავარიგებთ კიდევ სოფლებში და ბიბლიოთეკებში დავტოვებთ და აჩუქებთ ადამიანებს, რომლებსაც მართლა არ შეუძლიათ თანხა გადაიხადონ ამ წიგნში. ორაპილს საბავშვო წიგნების დღეს საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში წიგნი მხიარული რეცეპტები პირველად შეხვდა თავის მკითხველს. თუმცა წიგნის პრეზენტაცია ამით არ დასრულებულა. მარიამ წიკლაური და წმლანდიელები აგრძელებენ სხვადასხვა სოფლებში მოგზაურობას და იქ მცხოვრები პატარა მკითხველებისთვის მხიარული რეცეპტებით გამასპინძლებას.